შინაგან საქმეთა სამინისტროს კამპანია ემეგობრე პოლიციას ფარგლებში გამართული ღონისძიებები დღეს ქუთაისში სრულდება. საქართველოს ყველა რეგიონში სხვადასხვა ქალაქში გამართეთ აღნიშნული ღონისძიებები. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფის წარმომადგენლებს, ასევე სხვადასხვა რეგიონის ხელმძღვანელ პირებს პროექტში ჩართულობისთვის და რა თქმა უნდა განსაკუთრებული მადლობა მინდა ვუთხრა იმ ადამიანებს, რომლებიც მოვიდნენ განსაკუთრებით მოზარდებს, ჩაერთნენ ჩვენს კამპანიაში და მიიღეს მონაწილეობა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროექტი აქ არსრულდება, გრძელდება ვიზიტების სკოლებში და ჩვენი თანამშრომლები სკოლის მოსწავლებს მათთვის საინტერესო თემებზე უკვე მათთვის გასაგებ ენაზე ესაუბრებიან. აღნიშნული კამპანია გაიმართა საქართველოს ყველა რეგიონში, სადაც მონაწილეობას ღებულობდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები. აღნიშნული კამპანიის ფარგლებში ასევე გრძელდება სკოლებში, ბავშვებს აუხსნიან იმ პოლიციურ სერვისებს, რომელიც შემდგომში გამოადგება ყოველდღიურ ცხოვრებაში. შევეცადეთ უფრო ახლოს გაგვეცნო ჩვენი მოსახლეობისთვის ის სპეციფიკა, ის ყოველდღიური საქმიანობა, რასაც შინაგან საქმეთა სამინისტროს თითოეული დანაყოფი ეწევა ქვეყნის მასშტაბით. ქუთაისი დღეს მასპინძლობს ემეგობრე პოლიციას პროექტის დასკვნით ფაზას, რაც ძალიან სასიამოვნოა. დღეს წარმოდგენილია ყველა დეპარტამენტი და ყველა მიმართულება, როგორც და რანაირად საქმიანობს ჩვენი პოლიცია და როგორც ხედავთ ძალიან პოპულარულობით სარგებლობს ჩვენს ახალგაზრდა თაობაში და მათ ნამდვილად უნდა იცოდნენ თუ როდის, როგორ უნდა მიმართონ პოლიციას, როგორ მუშაობს სხვადასხვა ქვედანაყოფი და ამ ყველაფრის ადგილზე ხილვის საშუალება დღეს მათ აქვს. ღონისძიება ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი აქტივობები, რის გამოთაც მივიღე ყველა აქტივობაში თითქოს მონაწილეობა. მინდა რომ ბევრი აქტივობა ჩატარდეს, ასეთი რომ უფრო გავისოთ ერთმანეთი და ბევრ რაღაცაში მივიღოთ მონაწილეობა.